მოკლედ აქ ესე იგი უნდა შევქმნათ ასეთი პროგრამა, უნდა დავწეროთ კოდი, რომ მომხმარებელს უნდა ვკითხოთ რიცხვი, მთელი რიცხვი უნდა ვკითხოთ და თუ ეს რიცხვი იქნება 0-ის ტოლი, უნდა დაუბეჭდოთ, რომ ეს რიცხვი არის 0. თუ ეს რიცხვი არის მეტი, უნდა დაუბეჭდოთ, რომ ეს რიცხვი არის პოზიტივი, ანუ დადებითი. და თუ ეს რიცხვი არის 0-ზე ნაკლები, უნდა დაუბეჭდოთ, რომ ეს რიცხვი არის ნეგატივი, ანუ უარყოფითი. პირველ რიგში ვქმნით სვლაც number, მაგალითად, უდრის ისევ input-ით ვეკითხებით მთელ რიცხვს, გავხსენებთ ბრჭყალი და enter number. შემოკლებით num. გადავედით ბოლოში, ჩამოვედით ქვევით. ესე იგი if, ახლა რა ვწერთ? თუ ეს რიცხვი მეტია 0-ზე, თუ ეს რიცხვი ნაკლებია 0-ზე, ან არის 0-ის ტოლი. ესე იგი if და else გვინდა, ხო? მოდი პირველ რიგში დავწეროთ 0. if დავწერე if number-ი ტოლია, ორი ტოლობა არის შედარების ოპერატორი, ხომ გახსოვთ 0-ის, მაშინ print გავხსენებთ ჭრილი, გავხსენებთ ბრჭყალი და აქ დავწერეთ that number is 0. Number is 0. ძახილს ნიშანი. ნახოთ, ხო ასე უნდა დაგვეწერა. Negative 0. That number is 0. ძახილს ნიშანი. კი ბატონო, ჩამოვედით ქვევით, shift tab-ით უკან დავწიეთ და if გამოვიყენეთ. ანუ else if. რაც ნიშნავს რომ თუ ეს პირობა არ სრულდება, მაშინ აქ ახალი პირობა უნდა დავწეროთ, ანუ ახალი condition უნდა დავწეროთ. ესე იგი, თუ number-ი ტოლი არ არის 0-ზე, მაგ შემთხვევაში ახლა რა უნდა შევამოწმოთ? number მეტია 0-ზე, გავხსენით ორ წერტილი, ჩამოვედით ქვევით, print, გავხსენით ჭრილი, გავხსენით ბრჭყალი და აქ დავწეროთ, რომ ეს რიცხვი არის დადებითი, აი ეს positive. ჩავაფეისტეთ აქ და შემდეგ shift tab-ით დავხიებთ უკან და ახლა აქ რა უნდა დავწეროთ? ესე იგი, სამი ვარიანტი გვაქვს, ხო? ან მეტია 0-ზე, ან ნაკლებია 0-ზე, ან 0-ის ტოლია. 0-ის ტოლი დავწერეთ, მეტია 0-ზე დავწერეთ და ახლა გვჭირდება ნაკლებია 0-ზე. შეგვიძლია დავწეროთ ისევ else if, ანუ if და ისევ პირობა დავწერეთ number ნაკლებია 0-ზე, მაგრამ პირდაპირ შეგვიძლია დავწეროთ else, ორ წერტილი, იმიტომ რომ სხვა ვარიანტი აღარა აქვს და აქ დავწეროთ print, ჭრილი გავხსენეთ, ბრჭყალი გავხსენეთ და ეს დავწერეთ, that number is negative. ჩავსვით აი აქ. გავუშვით. მაგალითად 12 მიუთითეთ დადებითია, თავიდან გავუშვით. -12 თუ 21 მიუთითეთ უარყოფითია, თავიდან გავუშვით და 0 მიუთითეთ და ეს რიცხვი არის 0. check ჩაგვითვალა, ასეთი დავალება მახსოვს JavaScript-ში რაც გვაქვს აკეთებული, უბრალოდ while-იც იყო იქ შემოსული, რომ მანამდე უნდა გვეკითხა რიცხვები, სანამ 0-იანს არ შევიყვანდით. კარგი, გადავედით შემდეგზე, აქაც